ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას. მადლობა რომ გვისმენთ და თქვენი რადიო მიმღები მომართულია ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე, ყველაზე რეიტინგულ ტალღაზე, რადიო არ დაიდარდო და მსურს აქვე წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები: უნიჭიერესი თამრიკო მეჭაური და უნიჭიერესი ნანა ცინცაძე. რომ არა, ქალბატონი ნანა არ იქნებოდა ძალიან ბევრი კარგი სიმღერა და რომ არა თამრიკო მეჭაური არ იქნებოდა, ასევე არ შეიქმნებოდა ძალიან ბევრი კარგი სიმღერა. ასე რომ დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის, მადლობა რომ გვილამაზებთ დღევანდელ დღეს და საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით? ძალიან კარგი და უდარდელ განწყობაზე, რა თქმა უნდა. არაჩვეულებრივ განწყობაზე და ეს განწყობა გვინდა გადავდოთ სრულია საქართველოს, იმიტომ რომ მოდის ახალი წელი და გვინდა რომ ეს წელი ბევრად უფრო ლამაზი იყოს. და ესე იგი ნანამ როგორც იქნა მოაღწია ჩვენამდე, იმიტომ რომ რაღაც რამოდენიმე თვი არის ფაქტობრივად თახვდები და ვერა და ვერ მოხვედი და ძალიან გამიხარდა ის. იმიტომ სულ ხშირად მოვალ, იმიტომ რომ ხა ნახე რა კარგი ის მაქვს, რა ქვია, იდეა რომ ის მომიტანო. ამწეს იქნება. თქვა პირდაპირ ეთერში რაზია საუბარი. აა არა, დავტოვოთ სიურპრიზად ახალი წლის. ესე იგი ნანა, ქართულ ესტრადას რა ეშველებოდა რომ არა შენ ის უფიქრობ ხოლმე აი იმ ტექსტების? ვაჟი მე სხვა რამეს ვფიქრობ, საქართველოს რა ეშველებოდა რომ არა? თუ საერთოდ რა ეშველება? საერთოდ არა, რომ არა მე ერთია, მაგრამ უფრო რიტორიკული კითხვა, საერთოდ რა ეშველება? ხო, აი მეც მაგ მაინტერესებს. ჩვენი ბედნიერი განა არის საერთოდ? მაგრამ არ გვინდა დღეს ახლა. არა, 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 ახლა ბედნიერება სიკეთე უდარდელობა. კი, კი, და შენ აღნიშნე ხა სწორედ გადაცემის საწყის ახალ წელზე და მე მინდა პირველ რიგში სანამ ვისაუბრებდეთ იმას, თუ როგორი ტრადიციები გაქვთ ახალ წელთან დაკავშირებით და სადაპირებთ რომ შეხვდეთ ახალ წელს, მოდით პირველ რიგში შევაჯამოთ 2019 წელი, როგორი იყო თქვენთვის, თითოეული თქვენ გარისთვის. ანუ 2019 ეს გახდათ გოჭუნიას წელი, ასე ვიტყოდი მე აღმოსავლური კალენდრის მიხედვით. აი საერთოდ თუ წამს ეს აღმოსავლური კალენდარი, ვითვალისწინებთ თუ არა რაღაც გარკვეულ რჩევებს და რამდენად წარმატებული აღმოჩნდა? ნუ გოჭის წელი ძადი ჩემთვის მშვენიერი იყო. ვერ ვიტყვი რომ ახლა წარუმატებელი იყო. გავაკეთეთ რამდენიმე სიმღერა, აგერ ნანას ორი სიმღერა ჩავწერე. თან 2018 წელს ნანა ამღერდა კიდე. იგი ამღერდა, ამღერდა. ექიმი, პოეტი, რა ვიცი, ახლა სიმღერა გაგვალი. კიდე წელს უკვე. აც უკვე მომღერალი. Ну, маყოფილო ვარ ამ წელს, რა თქმა უნდა, და თავარია, რაც თავარი უნდა იყოს. მშვიდობა უნდა. თამრიკო, ერთი იყო, აი ყველაზე მეტად ეხა რომ გადავავლოთ უცბად თვალი აი ამ გასულ ერთ წელს, ну, პრინციპში ახალ წლამდე რაღა დარჩა, აი ყველაზე მეტად აი რას გაიხსენებდი? ის, რაც ყველაზე მეტად რითიც გაგახარა ამ წელმა 2019. ამ წელმა ამით გამახარა რომ ბათუმში მაგალითად ჩემი სიმღერის პრემიერა რომ წავიღეთ, ნანა ცინცაძის არის, რა თქმა უნდა, ლექსი და ნანა ბალახაშვილის მუსიკა. ну, ამ თელმა ბათუმა სიაიტაცა რომ დამთავრდა ეთერი, 1200 ბათუმელი დამიმეგობრდა. მართლა? ხო, და მგონი მთელი ბათუმი მღერის. და მთელი ბათუმი მღერს. აი მართლა. ბათუმში ხომ არ გადადიხარ საცხო? არა, არ გადავდივარ, მაგრამ ახლა. არა, მოიცა, მოიცა, ბინების ჩუქება, მოდა შეიძლება ამასაც ჩუქეს მეორე მე. მეც ამიყვარდი. და მყიდით. მეც გავყიდდი. დიდი სიამოვნებით. ძალიან კარგი, ძალიან კარგი სიმღერა გამოვიდა და ნამდვილად ძალიან მოწონთ ბათუმელებს და რა თქმა უნდა ეს მე מחარებს და რა თქმა უნდა დიდი მადლობა ორივე ნანას, ნანა ცინცაძეს და ჩემს ნანა ბალახაშვილს. კი ბატონო, მე არ ვარ ხო შენ? ნანა, ეხლა უკვე კონკურენტები ხართ, იმიტომ რომ ნანა ამღერდა თამლიკო. კონკურენტები რა თქმა უნდა, ეს ადახარ დუეტში ვიმღერეთ. აბა რა, მეორე ხმაში პირველი ეს იქნება რა თქმა უნდა ბანიან, მეორე ხმაში მე შეუფენ ქვემოდან და ნანა თუ არ ვიარე ხმებში. როგორი წელი იყო შენთვის პირადად, რომელიმე სიმღერას თუ გაგცეთ, რომელი წელს შეიქმნა? კუთხი თუ მიუდგებით იყო არაჩვეულებრივი, იმიტომ რომ უამრავი სიმღერა შეიქმნა და მართლა ძალიან კარგი სიმღერები, თუნდაც ახლა თამრიკო მისაუბრა ამ თემაზე, მაგრამ სხვა პარამეტრით ყორული. და რატო რა მნიშვნელობა აქვს ძალიან? არ მინდა რომ ნეგატიური რაღაცა ვიყო. კარგი, ნეგატიური არ გვინდა ჩვენს უდარდელ. მე 2020 წელი იქნება ყველაზე მაგარი. მოვიდა დრო იმისა რომ დავაპრემიეროთ სიმღერა და როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას? ამ სიმღერას აქვს ასეთი ისტორია, რომ აი სულ რამდენიმე დღის წინ ნანას მიუმართე და უთხარი: ნანიკო, მაქვს მუსიკა, მინდა საახალწლო. სულ რაღაცა რამდენიმე დღესია საუბარი? იმისა სიმღერა სულ არა, ოღონდ უნდა გავაჩუმო ეხლა. დამირეკა ღამია და მეუნება. იცი რა, რაღაცები დავწერეო და მიკითხავს და ეხა მივხვდი რომ ხო არ შეასწორებ და მივხვდი რომ ეხა თუ შესწორება ისეთ არა თავი ყველაფერს ნიჭერია, მაგრამ ეხა ნუ ცოტათი ხო და მეუთხარი თამრო, თავიდან ხომ არ დაგვეწერაბეთ კიდე? ვაი მე რა თქრა,
კარგია, მაგრამ ვერ გითხარი. მოერი და მოერი. კარგი, მეცხარი, გადმოაგდებეთ კიდე. აი. ზუსტად ისე გუთხარი, რომ სიმღერა არის 10 მარცვლიანი, შუაზე უნდა გაიყოს. მომასმენინა ესე. მე ვუთხარი მელოდია მისე ბედავზე. ზე დავჯექი, დაუკარი ტელეფონი ჩავრთე და ერთი სიტყვით მოისმა, გამოდი და ხვალ წაიღე. აჰა, ნუ ნანა, ნუ მივედი და მოიცადე რომ მითხრა. კი მომხაზე, მარა ჯერჯერობით ეხლავე. აბა თავიდან დამიკარიო და სამწუთში ზუსტად. შეუცდომლად. საერთოდ. არ ქონა დაწერილი. მივედი და სამწუთში. იქვე დაიწერა. იქვე დაიწერა. იცი რა არის? მელოდიამ განწყობა თუ არ შეგექნა. ამან წაიბურტყუნა რაღაცა და ეხლა მე დავწერე ის ლექსიც გამოვიდა წაბურტყუნებული და ეხლა მე შემწყვა იმისი რომ წამეკითხა თავიდან დავწერე რა. ეს არის სახალხო სიმღერა, ხო? ხო, მასია. კი, სახალხო სიმღერა და ესე იგი რა შეუცდომლად ჩაარაკრაკა თავიდან ბოლომდე. კი. ნუ ვის სიმღერა თუ დავიწყე ეხლა ხო წარმოგიდგენთ. ვისაც ხონია ნანასთან შეხება თუ ჩემი ჩათვლით, ნუ ვიცით. ნუ ახლა შეგარგათი ის რომ ორწუთში იწერება ზუსტად. შე რომელიც გიყვარს ძალიან ის სიმღერა. ვერ გივიწყებ ხო? ვერ გივიწყებ. ზაში დავწერეთ მანქანაში. აი მე როგორ მიყვარს მე ეს სიმღერა. თან ნელოდა და მადათებდი მას რა ქვია მობილურის პატა რაღაცა და წერდი და არა ის ეს მოგონებები აი ასეთი მოგონებებისგან შედგება ცხოვრება. ხო მანქანაში დაიწერა ღიღინი სიმღერა თბილისამდე ჩამოვიდა საერთჭალიდან საერთჭალი. საერთაშორის ეს სიმღერა ჩვენ წინაზე დავაპრემიერა და დიდი მოწონება და სიყვარული დაიმსახურა კიდევ ერთხელ. სიმღერას იმიტომ რომ წლების შემდეგ ფაქტიურად კიდევ ერთხელ გაცოცხლა და მეერება ეს საახალწო სიმღერა პრინციპში ეს არის რიგით პირველი საახალწო სიმღერა რომელიც ჩემს გადაცემაში 2019 წელს კი და პრემიერდება და განწყობა შეგვიქმნის ისეც როგორც ახალწო შეფერება და მე მოგილოცავ წინასწარ დამდეგშობა ახალწელს დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის მადლობა რომ დრო გამონახეთ გვესტუმრეთ ლაივისთვის ცოცხალი შესრულებისთვის და რაც თავარია საახალწო სიმღერისთვის